თუნ თუნ თუნ. მოგესალმებით მეგობრებო, თქვენთან მე ვარ საბა და არხი კაპოჩიში 803 და დღეს როგორც თქვენ ალბათ უკვე ხედავთ, მე ვზე ახლა კომპიუტერთან, იქ რაღაც ფილმებს ვეძებ და ასევე ვემზადები ნელ-ნელა ასე ვთქვათ ფილმების სამუშაოს თვის. Так, მანამდე ვიღაცა მოვიდა. ახლავე მოვდივარ. დაქს, ო, მერო, გამარჯობა. გამარჯობა საბა, გაიცანი ჩემი ნათესავი. ო, გამარჯობა, სასიამოვნოა. ჩემთვისაც. ხო და საბა, რისთვის მოვედი შენთან? შენთან მე მექნება ერთი თხოვნა, შეიძლება რომ შენთან დარჩეს ჩემი ნათესავი საცხოვრებლად? საცხოვრებლად? ნუ არ ვიცი. მე რო შეიძლება შენთან რამდენიმე სიტყვით? ტაქს, შენ შენი სახლში იქ დაათვალიერე ყველაფერი, მე მანამდე დაველაპარაკები აქ საბას. ხო და მე რო შენთან ერთი კითხვა მაქვს და რატომ ზუსტად ჩემთან? ნუ იმიტომ რომ საბას სხვა მოსაფრეებმა უკვე უარი მითხრეს. და რატომ არ შეგიძლია საერთოდ რომ შენ სახლში დარჩეს? ეს ხომ ბოლოს და ბოლოს შენი ნათესავია? იმიტომ რომ ადგილი არ არის. აჰა. მჰმ. გასაგებია. საბა გთხოვ, სულ ერთი კვირა დარჩება და წავა. კაი, ოკეი, და მე სად უნდა ვიცხოვრო მაშინ? ნუ, გაიყავით სახლი ორ ნაწილად, ნუ რა, მე უნდა გასწავლო? კარგი, ოკეი, ოღონდ ერთი კვირით. კარგი საბა, დიდი მადლობა. ფუ, ოკეი მეგობრებო, კაი, ერთი კვირით, ოკეი, სულ ერთი კვირა და ო, უკვე მოხვედი და მე აქ მანამდე გავათავისუფლე შენი სახლი უარგისი ნივთებისგან. შესანიშნავია, აქ არავის არ აწუხებს ჩემი აზრი. ერთს, ოკეი, მოდი დავთანხმდეთ ასე. აი ეს იქნება შენი ტერიტორია, აი ეს იქნება შენი ტერიტორია, აი აქამდე, აი ამ ყუთამდე ზუსტად და ეს იქნება ზუსტად ჩემი ტერიტორია. ერთმანეთის ტერიტორიაზე არ გადავიდეთ. შევთანხმდით? ნუ კარგი, დავთანხმდით. ფუხ, ნუ ასე მაინც. ტაქს, კარგი, მე ახლა უნდა წავიდე ჩემს ფერმერობის სამუშაოზე და გავიღოთ ახლა სტაფილო კარტოფილი, აჰა, ხორბალი. ტაკ, და აქ კიდე მქონდა ჩემი თოხი. ეი, სად გადმოდიხარ? დაგავიწყდა? ეს ხომ ჩემი ნახევარია. აა, ისე მართალი ხარ, მაგრამ უბრალოდ მანდ ჩემი თოხია და გასასვლელი ერთხელ გავივლი, კარგი? არა, შეთანხმება არის შეთანხმება. კარგი, ოკეი, მაშინ შეგიძლია მომაწოდო აი ის თოხი. არა, ახლა ყველაფერი რაც ჩემი სახლის ნახევარშია, გამო ის ჩემია, ხომ? უხ, რა თავხედია, ოკეი, მეგობრებო, კაი. ჯერჯერობით ვითამაშოთ, ასე ვთქვათ, მისი წესებით ნუ მაშინ მომიწევს ახლა ამ ფანჯრის გაბუჭება, ტაკ. ასე, მიდი, მიდი. ფუ, და საიდანღაც ახლა ხე უნდა ავიღო ახლა მოჭა და აქ კარები უნდა დავაყენო, ხო? და ასე მეგობრებო, ოკეი. რომ მაგათ უკვე მომაქვს ეს ხე, ტაქს, ოკეი, შესანიშნავია, ტაკ, აი ვერსტაკი. და აქ და ახლა უნდა დავკრაფტოთ ერთი კარი, ნუ სამი გამოდის, მაგრამ ოკეი. მეგობრებო, მოდით ახლა აქაც პანჯრა გავაფუჭოთ, უფრო კარგი იქნება ასე. ფუ, და აქ ასე, ნუ ოკეი, ერთი კვირა ასე ვთქვათ მოვითმენ, ტაკ, ოკეი, მოდით მეგობრებო, ამ დანარჩენ ხეს და კარებს ასე დავდებ, რადგან უკვე მე მაგვიანდება ჩემს ფერმების სამუშაოზე. ოხ, მაგრამ თოხის გარეშე ასე კვირა რთული იქნება. ტაკ, ოკეი, მეგობრებო, ნუ მთავარია თავში მექნება ის, რომ მხოლოდ ერთი კვირა, ოკეი. ტაკ, აქ ასე, პრინციპში შესაძლებელია მეგობრებო, ამ ერთი კვირის განმავლობაში, ასე ვთქვათ, დავმეგობრდეთ, მაგრამ რაღაც ჯერჯერობით, ასე ვთქვათ, ცუდად, ასე ვთქვათ, მიმდინარეობს ჩვენი ურთიერთობა. ოკეი. აქ ახლა სტაფილო, ასე, ოპ, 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 ოპ. და ასე, ტაკ და აქ სტაფილო. პრინციპში მე დღეს არ მაქვს გასაკეთებელი დიდი ფერმა, მაგიტომ ფუ, დღეს უნდა გავაკეთო მხოლოდ აი ეს ჩემი ორი პატარა ფერმა. ტაკ, აჰა, ამ ფერმაზე ახლა ჭარხალია, ასე, ოპ, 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 ოპ. ტაკ, ოპ, ოპ, ასე და პრინციპში შემიძლია ახლა სტაფილო ჩავსვა და ხვალ უკვე გავაკეთო იქ ჭარხალი, მაგრამ ჩემი აზრით უფრო კარგია მართლა. ჯერჯერობით ჭარხი და აი მერე უკვე ვიფიქრებ, რომ აქ ამ ფერმებზე იყოს მხოლოდ კარტოფილი და რომელმა სოფლელმა ახლა ეს ქნა ჩემს ფერმაზე. ვიღაცამ ასე ვთქვათ გაიარა ჩემს ფერმაზე და იმის გამო რომ მე ახლა არ მაქვს თოხი, არ შემიძლია ახლა ეს სიტუაცია გამოვასწორო. ოკეი, პრინციპში კარგი, ოკეი. და კარტოფილი, არ უშავს პრინციპში, ხვალ მაინც უნდა გავიდე ფერმების სამუშაოზე და აქ მოვიდ მე, ხო ეს მისი ტერიტორია, მაგიტომ იომოე თან წვიმაც იწყება და დროზე მეგობრებო. რა ხდება აქ? ვერ გავიგე! ე რა ხდება და დროზე ერთად სადღაც აქ მქონდა ბლოკები. ხო და დროზე მეგობრებო, და დროზე კომპიუტერი არა. და უნდა გადავკეტო ჯანდაბა. ეი შენ რა მოხდა აქ საერთოდ? აუ ისე ბოდიში მე უბრალოდ მომშივდა და იმის გამო რომ ჩემს ნახევარზე არ იყო არავითარი მაგიდა. მაგის გამო გამოვიყენე ეს მაგიდა და შემთხვევით წყლის ბოთლი გადავაყერავ შენს კომპიუტერზე. ო ღმერთო ჩემო, დროზე მეგობრებო უნდა შევამოწმო საერთოდ თუ კომპიუტერი საერთოდ ნორმალურადაა. так, ასე. ჯანდაბა ახლა საერთოდ არ ირთვება ეს კომპიუტერი. გამოდის შენი კომპიუტერი ისეაც არ მუშაობდა და გამოდის ჩემი ბრალი საერთოდ არ არის აქ, ა? არა, ნუ ეს უკვე აუტანელია. მე წავალ უბრალოდ მერდანს, ეს უკვე აუტანელი ხდება. так, მეგობრებო, ერთად მართლა უკვე აღარ შემიძლია ამის წატანა. წარმოგიდგენთ მეგობრებო, ჯერ ესე იგი აი ნუ რაღაც ცოტა თავხედულად იქცევა. მერე კიდე კი ნახავ დატბორა ჩემი სახლი, კიდე კომპიუტერი გამიფუჭა და მე რო უკვე წავალ, ო, კარგია რომ სახლში ხარ. так, ერთს მეგობრებო. მე რო ერთი რაღაც უნდა გითხრა. საბა, კი, მესმის შენი უკმაყოფილება, მაგრამ გარეთ ხომ არ დავტოვებდი ნათესავია მაინც. მე რომ მან გამიფუჭა ახლა კომპიუტერი და კინაღამ დატბორა სახლი. ნუ კინაღამ ხომ არ ითვლება. არა მე რო ეს საერთოდ არ მაწყობს. ამასთან ერთად კიდევ იქცევა როგორც თავხედი, როგორც ქცევით ასევე ლაპარაკით. საბა, გთხოვ მოითმინე, სულ 7 დღე და მე გიყიდი ახალ კომპიუტერს. გპირდები და თუ რამეა მოგიმატებ ხელფასს ორჯერ. ეხ მე რო ნუ იცი როგორ უნდა დაარწმუნო ადამიანი. კარგი, ოკეი, მოვითმენ რაღაცნაირად. აქ სოფელო მოკლედ შეხედე, მე უკვე დავხაზე ეს ხაზი, აი ამ კობლსტოუნით შეხედე. აი ეს არის შენი ნახევარი სახლის, ეს არის ჩემი სახლის ნახევარი და ხო გახსოვს რომ არ უნდა გადავიდეთ ერთმანეთის ნახევრებზე, გასაგებია? ნუ კაი, პრინციპში გასაგებია. ფუხ, ეს კარგია. უკაცრავად ერთი რამ უნდა გთხოვ, მე უბრალოდ თან საწოლი არ წამოვიღე და შეგიძლია შენი საწოლი მომცე? ოკეი, კაი, ოკეი, ამას კარგი. აი შეიძლება აიღე, აჰა, დაგიდგამ თუ რამე, აი ასე. ვსიო, დამთავრდა, მეტი ხო აღარაფერი აღარ გინდა. არა, მადლობა დიდი. ფუხ, ნუ კარგია, და ოკეი, მეგობრებო, ვსიო, პრინციპში მგონი უკვე დავთანხმდით ერთმანეთთან. უკვე მალე ღამე იქნება და უბრალოდ გამოვიძინებთ და პირველი დღე იქნება, ასე ვთქვათ, ამოწურული. კიდე 6 დღიდან ასე ვთქვათ. ტაქს, ოკეი, რომელი საათია ახლა? ოღ, უკვე ღამის 11 საათია, так, ოკეი. რა ცივა, ხო, ოკეი. კარი არ მაქვს უბრალოდ დაკეტილი. წარმოგიდგენთ მეგობრებო, ამ ადგილას ადრე იყო ჩემი ფანჯარა, ახლა არის აქ ჩემი გასასვლელი. გაგიჟება, ნუ ძალიან დიდი მადლობა რომ 7 დღე, უფრო სწორედ უკვე 6 დღე ამ ღამის შემდეგ. და ოკეი, პრინციპში ტელეფონი ახლა ჯანდაბაში არ მჭირდება. ნუ კაი, პრინციპში ტელეფონი ასე იყოს, შესაძლებელია რაღაც დამჭირდება და ახლა უბრალოდ დავიძინებ მეგობრებო მძიმე ნებისა. და დროზე მე მგონი ერთადერთი ვითამაშობ, რა გუნდი მყავს, რა არის ეს? ღმერთო, ნუ როდის დამთავრდება ეს ხმაური, არ შემიძლია ძილი. ეი, უკაცრავად, შეგიძლია რომ ცოტა ჩუმად ილაპარაკო, საერთოდ არ აპირებ ძილს. უბრალოდ ღამეა და ცოტა მიშლი ძილს. კარგი, ვეცდები ჩუმად ვისაუბრო. ფუხ, ნუ კაი, ოკეი. ნუ მგონი დავთანხმდით. ნუ ვისგან ხართ ასეთი უტვინოები, როგორ შეიძლება ასე თამაში, ასეთ გუნდთან ერთად? დააწექი, რას დგახარ? უკვე შემუძლებელია დამთავრდა, ნუ უკვე ძალიან, ვსიო, უკვე ძალა აღარ მაქვს. ჩემი ძალები ამით უკვე მართლა ამოიწურა. აი უბრალოდ ხო დღეს მაგალითად აი ახლა აი ესე აი ამ ღამეს გავატარებ აი ამ ხის ქვეშ. ნუ რაღა ვქნა მეგობრებო, უკვე აუტანელია იმ სახლში ყოფნა. სადმე აქ დავიცინო, უფრო კარგია ვიდრე იმ სახლში. მაგათ მეგობრებო, მე ახლა ამით დავამთავრებ დღეს ჩემს დღევანდელ ვიდეოს. დღეს მოკლედ მერთან მოვიდა მისი ნათესავი, რომელიც დარჩა ერთი კვირით ჩემს სახლში და იმის გამო რომ მერთან თითქოს უკვე არ არის ადგილი. მე კიდე უნდა ვეძებო სხვა ადგილი საცხოვრებად, ან რაღაცნაირად გავაქცეო ეს მისი ნათესავი. თქვენ მადლობა დიდი მიწვევა ვიდეოს ბოლომდე, თუ მოგეზოდათ და ლაიქეთ, მე კი ახლა წავედი. ნახვამდის.